გააგოტებ ეგრე, ბალღები არ გაახვიცო. აქ კიდე ფეხაკლები თიარე და გინდა კიდე თითის სვერებზე. 100 წლის იატაკია და რა გადაეხლა. 100 წლისა მეცავა მამისა, მაგრამ აი კი არა ვჭრიალებ. სამაგიეროდ ხო ჯაჯღალებ. ჯაჯღალებო? აი სარგებლობ იმითა რომ ხმამაღლა ვერ ავლაპარაკობ და რებს აკადრებ დედას. მიდი ეხლა ნახე, ხო არ გაიღვიძეს, მიდი. ზინავთ კაცო ბალღებს. არაფერსაც არ აკეთებენ, თუ გააკეთებენ კიდენე გავიგებთ. ყველაფრის ხმა ისმის აქ. ჩუმა არ გაავიძო ბალღ. კარგი ახლა, აი ახლა მიხოს ოთახში სძინავთ, მაგრამ მიხო რო დაბრუნდება რა უნდა ვქნათ? მანამდე იგე ეთოს ოთახს მოვაწყობ. რას ამბობ გოგო? ვაიმე! გოგიტა აი აჭარული ცეკვით თუ შევა შიგნითა თორე იგრევე შეგრევა. ვაიმე! ვაიმე! თან იმ პატარა საწოლზე როგორ დეეტევიან? მოსიყვარულე ცოლ-ქმარი ცულის ტარზე დატეულაო, არ გაგიგონია? ეგა სანამ დაორსულდებაო მანამდეო. ხო და სანამ ძალიან არ გავერილა, იქამდე კიდე რამეც მოვიფიქრებ, კაცო. ისა, მე ხომ რო გაწელოს ეს ღვინის ფესტივალი ამ 9 თვემდე, არა სიტყვის შენ. ქალო, გაჩუდი რა, რებს მეიგონებ არ გაავიდე ბალღები. კარგი, ხო, კარგი. მიდი ჩაიდანი დაადგი, მიდი, ხო. პეტე. ერთი უყურე. შეგარეწარო. კიდე გაგიარ, გამოგიარ. ენის უყურე. რა უნდა ხარ, რას მეჩხუბება, ვერ გავიგე, ჰა? ამას უყურე, ორჯერ ხო გცემე მე შენის. უნდა დაგესიო თავპირი. 13. როდის ცემა ქალო ორჯერა, ჰა? მე მგონი შაშანდელია სულ რაღაცები ამას. შენ არ გეუბნება. ეგრე იცის ხოლმე ძილში ლაპარაკობს. ხო? ხო რა ვერ ხედა ამ დროს წინავს კაცო. ეგ კი არა, ფიზოზე თუ დაიძინა მაგას ეირნობაც იცის. მართლა? თორიულია. რას ლაპარაკობ? აი მიტომაცაა. ყოველ დღე რომ სვამს, თორე დღეს რო ეგ დაიძინებს არა, ხვალ კი ტანის ბიჭაზე გაიღვიძებს დრუსიკია. მართლა? მაგარია. ესე იგი, ხიზება დაიძინა. შეიძლება წავიდეს და აღარ მოვიდეს. შენ მაგის იმედად ნუ იქნები. კი არა, ფრთხილად იყავ, თავზე არ დაგადგეს და ვინმეში არ შეეშვა. მე რას ამბობ? ქალში არ ევერიო თორემა. კაცში თუ ევერევიც ემასა გაუძლებ. ცეკვავს ესა კიდევაცა. ეგა იმის ნიშანია, რომ კარგ ხასიათზე გეღვიძება. მივხედო ერთი სადილსა კაცო. ნანუ. კიკრიკოებს ამიწვა. ნამეტანი ხო არ გაფართფაშდი. აჯაბ სანტას ვერ შესჭამ? დაგშა კიდე კაცო, აღარც მეგონა. კარტოფილიანია. მე გაშალა ფანტაზია რა. საუბარი მომენატრება წარსულის შენი დარდებით სავსე მან გეშებს და იმედით მავსე მომენატრება დარდების ფეთქვა მაჭრის დუღილო ამდენ სიავე როგორ გაუძე გაგიბედა მო არა რა ცოტა ვარ მაიურობისთვინა კაცო სანამ აი მხრებზე კენელი პაგონები არ გექნება არ შაგეშვები იცოდე არ შეგეშინდეს კაცო ყველაფერი კარგა იქნება რას აფშლუკუნებ დილიდან რა არის ვა რა ამბავი ატეხე ბოდიში ეთუნავი აი ისა მეთქი რა იქვიან იმას აი არ მინდოდა ხო და არ უნდა შემომეშვი საძინებელში მოვტყულდი ბოდიში ხომ მოგიხადე კაცო ძალით ხო არ მინდოდა დღეიდან შენ დაწვევი გარეთ. ნივაში ითო. არა, ნივაში კოლა. თედო სადაც იწვა იმ ტახტზე. დააწვევი რა პრობლემაა კაცო. ხო და ისა თედო რო დაბრუნდება, მერე ლეჟანკაზე დაწვევი. და რაღაც მაწვალი ბარემ პირდაპირ ლეჟანკაზე დავწვევი. აი გენერალამდე ასული კაცი დამაქვეითა უცბად ლეჟანკამდე. ადი ჰა, ადი. ოფ. რაო, ნუ გეზარება სამსახურში მივდივარ, ადი კაცო, ადი, ადი. კარგი. მოდი ჩემო ქეტატო, მოდი აბა წამო. იგე როგორ მიდი გააღვიძე რა, თორე მაგა თუ გადაახვალ დილამდე აღარ ადგება. მართლა. ყველა ძალიანაც კარგი. მე თვითონ ვიკიდები და თან რა კიდე რო გავაღვიძო, რავი, არ დამიშვას რაღაცა. ნუ გეშინი ახალ გაღვიძებულზე არ დაგიშვებს. რა თავითომა? რა, ეზარება ხოლმე. ხო და ადე კიდე შენ გავაღვიძე, მე საქმე გავამზადებ. მე კაცო გამაგიჟებ შენა რა. საჭმლის გაკეთება გირჩევია კაცისთვის გვერდებში წიხლის მირტმას კაცო. რა სამხრო წიხლი გვერდებშიო. ადე კიდე შენ გავაღვიძე კაცო. მაინც ჯერა მე არ დავიმანები, მიდი. ეშმაკობ არა, ვითომ შენი მოკლე ჭკუითა. მიდი აბა. უყურე ეგე როგორ უნდა. ამები კარგი. ეს რა დამება ნანო შედახარ რა გსმენიო. რა მოიხრიდავდი? სადაგეცალა ხვრინვისთვისა? მთელი ღამე ლაპარაკობდი. ვინც ელაპარაკებოდი კაცო, რა ვიცი. ახ რათა კაცო. შენა სადმე ხო არ წავსულ ვარ წუხელ. არა კაცო, წუხელ ხო დალია რა. მთელი ღამე ლაპარაკობდი არსად არ წასულ ხარ. აი შენი ჩოკლაყი ქმარი სად არის? რა საკეთებ შენ მანძახი? თავი შეზრა და გავეკიდე. რა სამ კატა ხარ ჩემს გათანგრებულო შენა. ნანო რამე გვაჭამე თორე კაცი იგეთი მშიერი ყა უკვე თაგვებ დაედევ საჭმელად ეს ჩემი მე ახლა აჯობსანდარს მოგცემ შენ იცოდე ახლა რა. მაიცა კაცო ჯერ არაფერი მithქვამს და. არაგი და რა გვაქვს და აბა? აჯობსანდარი. ვახ ჩემი რა. ყოლია ბიჭო. მიდი დაურეკე მეგრელ ვიღაცას, მიდი. მიდი ჩაყაროს მაგის ყველაფერიც, მიდი. დაიცა კაცო, დაიცა, რა მეტანი ხო არ გაიჯეჯინე თქვენ ჰა? ნუ დაათრე ამას კაცო, გამიწუწკდება. გაგიწუწკდება არა ისა. წამო ბიჭო, წამო შენ კიდე. ვარდო მეთქი. თუ გაგიწუწკდება რა, დაკა ჟაკანი, ნუ გეშინი ახალ ჯიში არ მოგიყვანე. მე ჯანდაბამდეც გზა გქონია რა. მალე მოვალ ხო. ნელა, აბა იქნება დაიხრჩო. რაო, რა თქვა შვილო? სამსახურში მივდივარ, მაგვიანდებაო. იგე, მუნჯის ენა ცოლმა იცისო. სამსახურში მაგვიანდება ეთერაბებო. იგე 12 გოჯა გივიაე, ღორი მოუკლეს და მაგა ვიძიებ მაგ საქმეს. მოუკლეს თუ დაუკლეს? რა ვიცი აბა, საერთო ვითარებაშია დაკარგული. თანაც კიდე ახალი წლების მერე არა, მწვადი სუნი არ დამდგარა სოფელში. ესე იგი მოუკლეს, ხო? ნეტა კოლა ხო არ იყო? არა, მაროდეი არა. კოლა ცხოველებზე და ფრინველებზე არა ჩალიჩობს. ეგ არ კინეულობებზეა. წავედი ეხლა მე ეჭმი ტანილი უნდა დავკითხო, ხო? ეჭმი ტანილიც აკყავს. აუ, ვინ არის? ვინ არის? არ გეტყვი. გამოძიები ინტერესებიდან გამომდინარე არ გეტყვი, ხო? ეხლა უდანაშაულობის პრეზუმპციას იცავ. იგერე ვიცის ჩვენმა გოგო. რას ანიშნავს მაინც იურისტი ქმარი? აფსუს გოდერც. გოდერც და ვიღაო. რა მნიშვნელობა აქვს? წადი შვილო, წადი გოგი, საქმე არ გაიფუჭო. აუ გოგიტა, ჯერ არ წახვიდე. როგორ ჩემო ქედანო, აბა უნდა წავიდე. სანამ ჩვენ სოფელში არა, მკვლელი დათარეშობს ღორისა. მე ვერ მოვესვენებ, ხო? აბა ჭკუითა. კარგად იყავი ეთერაბაბო, კარგი იყო მაროდეი, ხო? წავიდე. აბა რა არის, ჯერ არ მოცულა და უკვე წავიდა. მე გავუშვი შვილო. გავუშვი, აი, ჩემმა მტერმა უყუროს ყოველ დღე კაცსა სახლშია. გავუშვი. ეთო, აქიო ორსულობაშიო კაცები ნერვებს მიშლიანო. ეგ რო არ იყოს სახლში ვის ვეჭხუბო თქვენ ა? სად არის ჩემი ბიჭი? დაუძახეთ გოგიტასა. გამარჯობა. სამსახურში წავიდა ციო. ხო და გააღვიძეთ. ხო. სამსახურში წავიდაო ციო, სამსახურში. რა ხდება? ხომ მშვიდობა გაქვს? მე რა მშვიდობა? ბაკურა მაგინა. გაუჭირდებოდა. რა? რათ გაგინაო, აბა რათაო? რათაო და სანამაო ჩვენი ბიჭი აქ არ მოვაო, ფეხი არ მაადგაო. ციო. ხო. სანამ ბავშვი წამოჩიტდება, ჩვენ ვიქნებით აქა და მერე გადმოვალთ თქვენთან ისევ. ჰა? ჩაისხო დალევ. გააღვიძეთ რა, ჩემი ბიჭი გამიგიჟდა ბაკურა. ციო. ხო. ჩაი. ჩაისხო დალევ მეთქი. აი, ჩაი. ხო, კარგია ჩაი, რა ვი. ო, მაგრა კიცე გვავიზე. შედაო, რატო მაგათი სასისკი მაიტანა ამ ჩემის? როგორ გეკო ეგრეთ კაცო? ო, ბიჭო, ო, დანა ბიჭო, რო დავაკვირდი, სანტიმეტრ ნახევრით გრძელია სხვა სასისკებზე ამას. რა, სასისკე სანტიმეტრით ეზომა? ვინა? მოიცი როგორ დაგვირებული თვალი მაქვს. ე, მეგრელო. მეგრელო, დაასხი მერე, დაასხი. მოვა, გაგვიმარჯოს, აბა. აგვიმარჯოს, აბა. კარგად იყოთ. უჩვენი სასისკებია რა. მე მიხარია თქვენ რომ მოგწონთ ჩემი მოწოძიკი, მაგრამ ისა რაო? რაო ბიჭო? არა, სოსისი რომ მოგწონთ, სოსისი მომწონს მე ეს. ეს რა თილაპარაკი. კარგია რა. მაგრამ სხვებსაც მინდა რომ მოეწონოს. მერე ჩვენ რა დაუშალეთ? არა, თქვენ ვერ გამიგეთ ბატონო ვარდენი მე. თქვენ რომ ხმაურობთ ხომ მუშტარი დაფრთხა და ვეღარ შემოდის კაცო. რასაო მე დაფრთხალი მუშტარი რა შეფეხებად გინდაო? ყოჩარი მუშტარი უნდა ყავდე. დაფრთხალი კოლა არ მეყოფა ეჭე. დაფრთხალია თუ ვაშკაცი ხო? ძუ იყოს უნდა სხვადიო ხომ გაგიგია თქვენ? ხო და მუშტარი ჩემის მუშტარი. მუშტარ თუ შემოვიდა გავკოტდები მე. და რო გავკოტდები მე ცოდო არ ვარ. ო, მართალია. გამარჯობა ხალხო. გაგიმარჯოს. ანუ ბოკა. აჰა. ხინიერი ვაშკაცი შემოვიდა დაფრთხალი ეხლა ეს, ჰა? იღეს თუ ვაშკაცია კიდე. ვინ არის ესო? ესა. პროფესორა. პროფესორა თაქვიო. ყველაფერი იცის და იმიტომ რაც ერქმევა რა. გაუმარჯოს. გაგიმარჯო. მოდი აქ აბა ძმაო. ყველაფერი გცოდნია და მოდი თითო ჭიქა დაგველია, აბა. დავლიოთ. მე კაცო. ყველა უკეიფო კაცის დედაც ჰა? დედა და დედაც ა? გიცნობ შენ. ვარდენ არა ხარ ჯო? მე. ამისი ნანულაი ძმა. საიდან ვიცნობ, აბა? ურძღელაურში 3 წლის წინა. ქალაქელების ქორჭილში რომ მთელი მაყარი მარტო მასცემ. შენ არ იყავ? არ მახსოვს. რა გემახსოვრება, როგორც კი ჩხუბობ ეგრევე ბინდი გეკურება. ო, ეს იქნებოდა კი არ ეზარება ეგეთი რაღაცეები ამასა. კარგი ყოჩაღი ბიჭია რა. ვაშკაცი. შენ მოგევლე ჩემი თავი, ძმა, მოდი ჩვენთან. როგორი მხარბეჭიანია თანა. აი მე რისთვის ვიწვალე ხალხნო ამდენი, რისთვის ვიწვალე ვანგრიე, ვაშენე და ჩემი ერთადერთი შვილი ჩაესიძა აქ. არა გაგიგონიათ ეგეთი რამე. კაცსა სახლი ჰქონდეს და ჩასიძებული ერქვას. არა, ჩასიძებული არ არის. მამა შენის სახლში არა ცხოვრობთ. ბაკურა ტყელტერფიანია და იმიტომა. ხო? ტყელტერფიანია თუ დედის ერთა, ხო? მე ორივე ერთი და იგივე არ არის. ორივეს ატოვებენ ჯარიდანა. ხო? ციო, მამის მინეგენა თვალე. გოგიტა არ არის ჩასიძებული, არა. დროებით არიან აქა, სანამ პატარა დაიბადება და მემრე კიდე 6 თვე. ეგ არის რა. ხო, დროებით ჩასიძებულია. რა 6 თვე ხაფნო, რეებს მეუბნებით, მე რძალი, განვადებით კი არ მამიყვანია. ეთო, დღესვე წამოხვალ სახლში. მეციო. სულ 14 თვე გადარჩა, 14 თვე და მერე პროცენტით დაგიბრუნდებიან უკვე ბალღები, სამნი იქნებიან, განა? მე აქა დედამთილი ვარ, მე ვახშე კი არა. ჰა? ციო, მომისმინე. სანამ მე ვარ ორსულად, ოჯახში ყველაფერი ისე იქნება, როგორც მე მინდა. რაო? აი მე ავხსენით ახლა რა ემის ნერვებია. ციო! აი მოსახდენი მოხდაო და ბიჭიო, აქ არ რჩებაო ჩვენთანაო. ხო და მეც აქ ვრჩები, მე ბაკურას ნერვები არა მაქვს. შენა, აი ეს სახლი რეზინისა ხო არა გგონია, ჰა? არც ჩემი ნერვებია რეზინისა და ხო გამიწელეთ. ო, აქა ვარ. კარგი, რა შენ კიდე რა შეჭამე, რამდენ სალაპარაკო, კაცო. სუფრის წესები არ იცი და აი როგორ ჩემი კარგი ბიჭი ყოფილა, რატო აქამდე არ ვიცნობდი ამას? არც ეგეთი ვაჟკაცი არ არის ეხლა რო უყურებ მაგასა. ჯერ რა შეხედე რა საგამს? შენზე ლამაზი ხო ვარ? შენ არ მოკრა მართლა ეხლა. ეხლა გაჩე, რაც აკეთებ? არა ცხენია. აქ იმით შევიკრიბეთ, რომ ერთმანეთს ვინმეს რამე აუგი უთხრას და აცხენინოს. არა ჩემო ძმაო, არა ჩემო შვილო. შეგენა ვინმე რომ რამე აქ გვაკეთო ხომ მოყნა მიმ კარგი. მაშ რა. კიდევ ერთხელ და ძალიან გთხოვთ რომ ნუ ხმაურობთ. შეწუხდა კაცო ხალხი გარეთ, შეწუხდა. აქ მარტო სასადილო კი არ არის. ვინ შეწუხდა? მაღაზია საქმეა აქ. და ვერ შემოდის ხალხი თქვენი შიშით. მაეხედია კეთილი. კიდე გავიდე გარეთ და საერთოდ აქ ვეღარავინ ფეხი ვერ შემოდგა. ჭირიჭირები არ დამღუპო. მართლა ეხლა. შეგაჩუდი იმიო. ვაკეფი რა კაცო რა ვინ არის? ანდრო შოთა იყო რა გახო. რომელიც? ო ჯუგო ახელარდება. აი ახლა კაცო და მუხილი ვარ მე მანია მოგელი. ხო და ძალიან მჭირდებით. არა კაცო სამსახურში კი არ მჭირდები ის რომ არის ესე თქვენი კაი ძამიკო რომ არის მაღალი და ის ეგეთი რო არის ხო? და ის თქვენი ქმარ რო კა ძალიან თვალები არიან კაცო ნამეტანი ხო და ისე ხმაურობენ რომ მუშტარი აღარ შემოდის შიგნით. ხო და მეშინია კაცო ვინმე პოლიციაში არ დარეკოს და კიდე არ დაიჭიროს ის თქვენი ძმა და იქნება მოხვიდე რა. მოხვიდე და მოგესტო აქეთა მოგესტო კაცო ცოდები არიან რამე შარში არ გაიხვდნენ შარში. ციო, კარგად იცი შენა რომ შენ ოჯახს დიდ პატივს ავცემ და ძალიან გვიყვარს. იგე გოგოც ხო გამოგატანეთ არა? ხო და ეხლა რისი თქმა მინდა რომ განა არ გაგვიხარდება რომ აქ გადმოხვიდე, როგორ არ გაგვიხარდება, მაგრამ კაცო, აი ამ მიხოს დილით ტრუსიკით უყვარს ხოლმე სიარული და ცოტა უხერხული არ იყოს მეთქი რა. მე არა უშავ რა გადაბრუნდები ხოლმე. მე შენ გადაბრუნდი იგრე რომ ვეღარ გადმობრუნდე. უწინამც შენა. რა თქვა მაგანაა? რაც უნდა კარგად ესმის. ჰა? რა გითხარი და ის გითხარი რომ განა არ გაგვიხარდება რომ გადმოხვიდე, მაგრამ ბაგურა ხო ცოტაა კაცო, მიხედვა ხო უნდა. მე რა მიხედვა უნდა? კვირაში ერთხელ გადავალ ხოლმე. დიდი ქვაბით გაუკეთებ მაწვნის სუფსა, ამოურეცხავ ტრუსიკებსა, ნასკებსა და ისე დავრუნდები ხოლმე აქა. აღარ ვიცი რა გავაკეთო. აი რა უნდა გააკეთო და ჩაი გამიცივდა და დამიმატე. ვაიმე, თავი ამტკივდა, მე უნდა დავწვე. რაო? უნდა დავისვენო, დავიღალეო. ხო, დაისვენოს, დაიღლებოდა. ხო, რას ვამბობდი? ხო, აი მე ბევრი ადგილი კი არ მინდა. აი აქ ფეჩთან დამიდგით ერთი კრაოტი. ჩავწვევი ხოლმე ჩემთვის თბილათა, ცოტა მცივანა ვარ და იქ თბები. ფეჩთან რა გინდა, ქალო, კატა ხო არა ხარ? მამინდომა ეხლა ამანაც არა. კარგი, ქალო, ნუ ეჩხუბები რა, ანერვიულებული არის ადამიანი. აბა ეხლა ეგა ბაკურას გარეშე როგორ გაძლევს, მაგას რა ლაპარაკი უნდა? გოგიტა ისე გვიყვარს, როგორც საკუთარი შვილი. ძალიან კარგი ბიჭი არის, ძალიან. დედი, აქა ხარ? ჰუ, გენაცვალოს დედა. აქა ვარ, მოკიდე შვილო, შენ ცოლს ხელი და ორივენი გადმოდით შინა, გიბიძი. ვერა, დედი, ჩვენ აქ უნდა ვიყოთ, არ გითხრე? მე ძალიანაც კარგი. ხო და აი მეც აქა ვრჩები. აი ეგრე. მარო დედი, ეთუნა სად არის? ო, ეთუნა. რათა ხარ უხასიათოდ, ჰა? იმიტომ რომ ნერვებს მიშლი. მე ეგოგო რა, მე გიშლი ნერვებს. შენც, დედა შენიც, დედა ჩემიც, ბებია ჩემიც და ვინც მოვლენ ისინი ყველანი. აა, რა უკნა რა გავაკეთო მითხარი, ჰა? რა ვიცი, გოგიტა აბა, დედა შენსაც აქ უნდა რომ გადმოვიდეს საცხოვრებლად, შედით მაშინ ოთახში და იყავით, აბა მე რა გითხრა? რას ამბობ გოგო? ციო კი იძახის აქ უნდა გადმოვიდეო, მაგრამ ბაკურა მაგას აქ გამოუშვებს. მოუვარდება აგინებს ყველაფერსა და წაიყვანს სახლშიაო. ვითომ? არ იცნობდე მაინც მამაჩემს. ეგა ციოი გარეშე ვერ გაძლებს, ვარიანტი არ არსებობს ეთუნა. ხო, მაგრამ ჩვენც რო წაგვიყვანოს. რას ამბობ გოგო? მე აქ კაცი ვარ თუ რა ქვია იმას აი ბაჭია. აბა ერთი ორი კიჭი მაჩვენე. მართლა რო ბაჭიას აგავყარ ბიჭო. ო, და ნუ ნერვიულობ ეთუნა კაცო, ბაკურა დაალაგებს და მააგვარებს ყველაფერსა. ადი რა, წამოვჭამოთ ამ შია ძალიან. აუ მეზარება რა და დედა ჩემი გაჭამებს. წამო რა შენცა. არა, მეზარება. ეთუნა. დაუკარი რა შენი ტიმია. გოგო, ეს იწუთი რა თიმიშილი ხელს შეგენ ჩაპრანჭი ერთი შენებურა. ჩაპრანჭეს მოვცემ კაცო, წავადი წავაეთვე ორივე დროზე სახლში. მოიცა ნანო. ცეკვავს კაცი რა გინდა? წამოდი მე. ხო, კარგი რა, ო, აღარ გული. არ გამაგიჯო ეხლა, ხო ესე ჩემი ხასიათია? არგი, ხო ვიცი რა ხასიათიც გაქვს ეხლა, განა არ ვიცი, მაგრამ რა გინდა კაცი? წამოდი მეთქი ფეხი დროზე. სად წავიდე, გალო რა გინდა ვერ გა. სახლში გინდა არ შემოგიშვა, ჰა? აი ყველაფერი შენი ბრალია, შენ არ გაგეხსნა ეგ არა? აქ არ მოვიწოდე. არა კარგი ეხლა ბებია შენიც მუთაკე მოწერდა, მოდი გაკოცო ეხლა შენ შემოგია. ვიმე, წადი გაადგე მეთქი ფეხი. ვაიმე ვინ არის ესა კაცო? აი ეგეთი დამყავ რა. დაინახე რა დღე ჩაპარა. არა გაუძლებს ძმაო შენა, არა. კარგი ბაღი ხარ ეგრე შენა. წამოერთი წამოწამავე, ჩვენთან გავაგზავნოთ. ამას სულ ყველაფერს. კარგად იყავი აბა. კარგად იყავით, კარგად. მე გოგიტ გინეცვალე, კარგად აჭამე. ისე უყვარს გოგიტას ჩემი გაკეთებული საჭმელები რომ. არა, გოგიტ? ო, მაროდი, ძალიან გემრიელიაო. რაო? რაო და მშვენი რა თუ ულიან შენ ბიჭსა. შენ კიდე წადი სახლში და ბაკურას მიხედე, წოდუა ბაკურა. მე ბაკურიანში მყავდა გოგიტა. ერთხელა. მე იმდენი იცურავა, იმდენი იგუნდავა, რომ კარგად გაერთო ბალღი. ისეთი გამორთო ისევა ყურები. მე გამორთო რა მაგნიტაფონია. დედი. ჰა. ადი რა, წამო წავიდეთ სახლში. ცოდუა მამაცა მარტოა იქა, ჰა. წამო, ჰა. რა ცოდუა შვილი, თქვენ უფრო გჭირდებით აქა შვილო, გამოუცდელები ხართ, ბალხს ელოდებით. მამა შენს არაფერი არ მოუვა, ნუ გეშინიათ. რისი თქმა გინდა ეხლა მაგითა, რომ ჩვენ ვერ უვლით ამათა? რა? ზურნა! დედა, დააცოდე დედაშვილს ლაპარაკი, რატო რა მოგივიდა შენ კიდე? მიდი გოგი. ო. მიდი. დედი, აი რა მოხედვა გვინდა მე და ეთოსა. ან კიდე აგე მაროდეიდაც აქ არის და ეთერაბაბოც აქ არის. მამა კიდე ცოდო არ მარტო და წამო ჰა. უი მე რა ცოდოა შვილო. მაკარონის სუპი გაუკეთე დიდი ქვაბითა. აი რომ მოხრიპავს, მერე გადავალ და ახლა მაწვნის სუპს გაუკეთე. აი სულ ნაირ-ნაირებზე მყავს. კარგი დედი რა, კარგი, მარტო საჭმელი ხო არ არის კაცო. კაცია და საოჯახო საქმეები არ იცის და ცოდოა და წამო რა. ის ხო კარგა იცის. რა ის? მე არაფერი. მორჩა, აი აქ ავრჩები და არ მოვდივარ. კალო, ერთნაირად გავდი შენცა და შენი შვილიცა. რატო აღარ მაიდიხარ სახლში? გამარჯობათ. იმიტომ რომ აქ უკეთესი პირობებია. კალო, არ მაგინებინო ეხლა აქ თავი. ბალკო, სუპი მოგეწონაა. იჟიე ჩემისა. ადე კალო, წამოდი სახლში. წამო, შენ კიდე მოთე. მიდი წავლე ხელი შენ ცოლსა და წემეთრი. მე აქ ავრჩები, მამ, ვერ წამო. ხო? კარგი. მეც აქ დავრჩები. აბა, მარტო ხო არ ვიჯდები ყესავით იმ სახლში. სიტყვები. გაიწყვიტე ხმა. იზა მშვენიერი განიერი ტახტია. ბაკუ, გაწყვიტე ხმა. სუპი მოგეწონაა. გაწყვიტე ხმა, მოდი დავაფარე რამე. ო, ბოთლი წყალი დამიდგას ვინმე მაქა. ღამე მწყურდება ხოლმე. ან კიდე მაწონი.